და კიდევ ერთ ხელს აღამშვიდობისა პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი, მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას საღამო სტუდია. ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილის თემარი გახლავთ ბატონ გულბათ რცხილაძე, ევრაზიის ინსტიტუტის დირექტორი. საღამშვიდობისა ბატონო. გამარჯობა თქვენ ბატონო ნინო. მე ამ ბოლო დროს წინა სიტყვებას თავი დავანებე, იმიტომ რომ დრო მალე გადის და სასაუბრო ძალზედ ბევრია. ბატონო გულბათ, რაღაცა ისეთი ცვლილებებია საფრანგეთსა და გერმანიაში. მართლა მაინტერესებს თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ალბათ ამეთანხმებით ბევრი რამ არის ამაზე დამოკიდებული. ზოგადად ევროპაში, რა თქმა უნდა, ბევრი რამ არის დამოკიდებული იმაზე, თუ რა ხდება გერმანიასა და საფრანგეთში. და ის, რასაც თქვენ გულისხმობთ ევროპარლამენტის არჩევნებს, ის კეინესმის, დიახ, ეს არის შედეგი, რაც დაიდო, რომ უფრო ბევრად უფრო მემარჯვენე გახდა ევროპარლამენტი და ძირითადად სწორედ საფრანგეთისა და გერმანიის ხარჯზე. თუმცა იტალიაც არ დაგვავიწყდეს, იტალიაში განსაკუთრებით დამაჯერებლად გამარჯვეს მემარჯვენეებმა, მაგრამ თავისთავად ეს თვითონ განსაზღვრება მემარჯვენე მემარცხენე არაფერს არ იძლევა, იმდენად არის გაუფასურებული ეს ტერმინოლოგია, რომ აი დასკვნას ადამიანი ისე ტელემაყურებელი, რომელიც არ არის პოლიტიკით დაკავებული ყოველდღიურად, ის კი არა, აი პოლიტიკის სპეციალისტები ვერ გააკეთებენ, პოლიტოლოგები. ამიტომ ცოტა განვარტავ მე თქვენ ემართვით, შევეცდები ყოველ შემთხვევაში. ეს შედეგი არის ერთგვარი გადაღლილობით გამოწვეული თავიანთი მთავრობებით და ხელისუფლებებით და მათ შორის პრეზიდენტ მაკრონით იმ საზოგადოებაში, რომელსაც საფრანგეთი და გერმანია ქვია. და საერთოდ ჩვენ რო შევადაროთ სხვა ქვეყნებთანაც, ეხლა რა ტენდენცია არის? ყველგან მემარჯვენეებმა კი არ გამოიმარჯვა ეხლა. თქვათ, იმ ქვეყნებში სადაც არის დაუშვათ მემარჯვენე მთავრობები, როგორც ვთქვათ უნგრეთი არის და ორბანი, რომელიც სულ კრიჭაში უდგას ევრობიუროკრატიას, იქ უფრო პირიქით არის უფრო ოპოზიციურმა პარტიებმა, იმავე სლოვაკეთში, სადაც აი პრემიერ-მინისტრი თავდასხმა იყო, ოპოზიციურმა გამოიმარჯვა. ერთადერთი პოლონეთი, რომელიც ხელისუფლება, მაგრამ ახალი მოსულია ეს ხელისუფლებაში, ტუსკის კოალიცია. და იქ უფრო დამაჯერებლად გამოიმარჯვა მოქმედმა პარტიამ. და ეს არის, რას ვამბობ, რომ გადაღლილობით არსებული მთავრობების შემხედვარი მოსახლეობა. თუმცა თავისი სპეციფიკა, რა თქმა უნდა, აქვს საფრანგეთსა და გერმანიას. ეს არის ორი ყველაზე უფრო გატანჯული ქვეყანა, მიგრაციით გატანჯული ქვეყანა. და აქ უბრალო გადაღლაც არ არის ხელისუფლებით, არამედ გარკვეული პროტესტი არის იმ პოლიტიკის მიმართ, რომელსაც ატარებს საფრანგეთის ხელისუფლება, პრეზიდენტი და მისი პარტია და გერმანიაში ის კოალიცია, რომელიც სათავეში არის წითელ მწვანე კოალიციას რო ეძახიან და ნუ ყვითელი ციკ ლიბერალები არიან კიდევ. და შესაბამისად ეს არის ამ ტენდენციის ამსახველი. თუმცა რომ გითხრათ, რომ აი ეს განლაგება, ახალი განლაგება ევროპარლამენტში რაიმე გადამწყვეტ გავლენას მოახდენს ევროპის დამოკიდებულებაზე საქართველოს მიმართ, ეს ასე არ არის. ჯერ ერთი ისიც შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, თუმცა ბევრმა ისედაც კარგად იცის, რომ ევროპარლამენტი არ არის იმ ჩვეულებრივი გაგებით პარლამენტი, რომ ევროპარლამენტი ადგენდეს, ღებულობდეს კანონებს და იყოს იგი ზე ნაციონალური რაღაცა ორგანო, რომელიც ზემოდან აძლევს მითითებებს ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს. ეს ასე არ არის, მას უფრო სარეკომენდაციო ხასიათი აქვს. და ესეც ერთგვარი ისეთი დეკორაცია არის ევროკავშირისა, შეიძლება ითქვას, თუმცა მონსტრი ძალიან დეკორაცია დეპუტატების რაოდენობიდან თუნდაც გამომდინარე. და იგი ასე თუ ისე ახდენს მაინც გავლენას პოლიტიკაზე, როგორც რაღაც მორალური და მიმთითებელი გზის მაჩვენებელი, ასე ვთქვათ, თავისი რეზოლუციებით. მათ შორის საქართველოს მოხვდა ამ რეზოლუციებში და ევროკავშირი, ევროკომისია ითვალისწინებს
ითვალისწინებს იმ გადაწყვეტილებებს, რასაც ღებულობს ევროპარლამენტი. სავალდებულო არ არის, მაგრამ ითვალისწინებს, იმიტომ რომ ის მაინც გამოხატავს, ასე ვთქვათ, ევროპის მოსახლეობის აზრს ეს პარლამენტი. Ასე რომ ჩვენ რომ შევაჯამოთ, ეს მოკლედ ახლა რაც შესავალი სიტყვა ვთქვი, არის ცვლილება, მნიშვნელოვანი ეს ცვლილება, იმით რომ ასახავს ტენდენციას ევროპაში, მაინც უფრო მიდის, რომ აი ანტიმიგრაციული, აი ეს უფრო შეიძლება ითქვას თავიანთ თავში უნდა დაბრუნება ევროპას და არა ის რომ ყველგან იყოს მოდებული ეს გლობალიზმის დოქტრინით ევროპა და ერეოდეს მსოფლიოს სხვა ქვეყნების საკითხებში, ეს მნიშვნელოვანი ტენდენცია და გასათვალისწინებელია, თუმცა ჯერ ერთი მას არ მიუღწევი ამ ტენდენციას კრიტიკული ზღვარისათვის, ერთი, და მეორე კონკრეტულად ამ ვითარებაში ის განლაგება, რაც იქნება ახლა ევროპარლამენტში დეპუტატებისა, ის არ მოახდენს რაიმე ცვლილებას საქართველოს მიმართ. ეს რა თქმა უნდა, მაგრამ აი თქვენ ხა ისაუბრეთ, ეკონომიკური მდგომარეობა არ განაპირობებს ამ უკმაყოფილებას და ამ ღირებულებათა ასე რაღაც აღვერახსნილობაში გადაზრდა არ განაპირობებს ამ უკმაყოფილებას. არა მხოლოდ ემიგრაციული პოლიტიკა, არამედ ეს ყველაფერი ურწყავს ამ ქვეყნებს, ხო, და ისინი შეიძლება უმცირესობაში აღმოჩნდნენ. ეს მესმის, მაგრამ სხვა დანარჩენი ეკონომიკა და უშუალოდ ეს ღირებულებათა, არ ვიცი მე, საერთოდ ესეთი ნაიზნანკვა, გადმოტრიალება და პირიქითობა, ხო, ამ ღირებულებების, ეს რაც იყო ღირებულება დღეს არის პირიქით. ესე იგი, სიმართლის ღირე, ეს არის სიცრუე, მაგალითად თეთრი, შავი, აი ყველაფერი ესეა. ესეც ალბათ განაპირობებს და ნუყალ შემოუვიდათ, ხო, საზოგადოებას ამ ქვეყნებში. ხო, ეს სურეალიზმი არის უკვე დამკვიდრებული და ხო, ნორმალური ადამიანები, რომლებიც მადლობა ღმერთს ჯერ კიდევ უმრავლესობას წარმოადგენენ იმავე ევროპაში თუნდაც, ისინი ამას ხედავენ. თუმცა მათ ხელში ხო აი ეს თითქოს ესეთი დემოკრატია ევროპაში, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, არ არის ეს ისე გამართული დემოკრატია და ბიუროკრატია, ევრობიუროკრატია, რომელიც წლების მანძილზე იზრდებოდა, იბერებოდა და ფინანსდებოდა ძალიან უხვად, აი ამ ბიუროკრატიამ შეჭამა ის დემოკრატიული ინსტიტუტები, მათი არსი დიდწილად. თვითონ დემოკრატიამ დატარგა, ხო? ნების დიახ და ხალხის ნების საწინააღმდეგო პოლიტიკას, აი თქვენ რას ბძანეთ, ის რო ფასეულობების ნაცვლად ანტიფასეულობები. და თქვენ ახლა ახსენეთ ეკონომიკური ფაქტორები, რა თქმა უნდა, დიდწილად ცხოვრების დონე უარესდება გარკვეული პარამეტრებით. ახლა ამაზე შეგვიძლია საუბარი, თუმცა აი ამ კითხვას მოვარგებ მე ჩემ პასუხს. და ეს არის, აი მე რაც თავიდან ვახსენე, გამომდინარე ეს ეკონომიკურიც და ეს სულიერი და მორალური პრობლემებიც აი მიგრაციასთან არის დაკავშირებული. იმიტომ რომ როდესაც მილიონი, ახლა შეგახსენებთ უკვე ისეთ ფაქტებს, ხო, რაც არის აღიარებული ფაქტი, როდესაც 2015 წელს ანგელა მერკელმა ძალიან საეჭვო კანონების თვალსაზრისით, კანონმდებლობის თვალსაზრისით ძალიან საეჭვო გადაწყვეტილება მიიღო და მილიონამდე არაბი შემოუშვა გერმანიაში და აფრიკელი ერთბაშად. ეს როგორ ფიქრობთ თქვენ, ეს მარტო რაღაცა ის დისკომფორტ შექმნის ტრანსპორტში? აი ამას მოგახსენებთ მე, იმიტომ მოხდა შეჯახება, კულტურათა შეჯახება, ცივილიზაციათა შეჯახება და ამ შეჯახების არენად აღებულია უკვე ევროპა საკუთრივ. ამაზეა ლაპარაკი და ამ ხალხის უკმაყოფილებაც დაგროვდა დიდწილად სწორედ ამაზე. ნუ საფრანგეთში რა ხდება, ხედავ ჩვენ ამას, იქ კიდე სხვა მიმდინარეობები და დინებებია უფრო სწორად, მაგრამ ძირითადად ეს არის გამოწვეული ევროპის გადაბერებით და აი მე ეკონომიკური მიდგომით, რომ ევროპის ეკონომიკა რო სულ მუდმივად იზრდებოდეს და ეს პენსიონერები არ დარჩენ მერე უპენსიოდ, მათ შეირდებათ ეს ეკონომიკური ზდა და მუშახელი და რაც შეიძლება ხელოვნურად გაზრდა მუშახელით, იაფი და მარტივი მუშახელით ევროპული ბაზრის გაჯერების. აი ეს პოლიტიკა მიმდინარეობს დღემდე და ის ეგრეთ წოდებული გერმანული სასწაული ერჰარდის დროიდან მოყო, ჩვენ რო ასე გვიჭედავდნენ ტვინს, რომ ეს თურმე სასწაულია და ამ დროს ჩვენ ცხოვრობდით სასწაულში. მართლა სასწაული იყო ის საბჭოთა კავშირი, არა იმიტომ რომ ჩვენ გერმანიაზე უფრო მეტი რამე გქონდა, არ გქონდა, გერმანიაში უფრო კარგად ცხოვრობდა ხალხი, მაგრამ ის რომ საბჭოთა კავშირმა საიდან სად მოახერხა
ორათწლეულში ასვლა ამხელა ომი გადაიტანა და კიდე ახალ სიმაღლებზე ავიდა, ეს კიდე სხვა რაღაცა. ეხლა ბოდიში გადავედი მე წარსულზე, მაგრამ ეს იქედან მოდის ყველაფერი, რომ აი ამ ეგრეთ ეკონომიკური სასწაულის მიმდევარი ევროპა მიადგა აი ამ პრობლემას, რომ მუდმივად ზრდიდა მიგრანტების რიცხვს, თვითონ გადაბერდა, გადაეჩვიენ ოჯახების შექმნას, ბავშვების მომრავლებას და ეს იწვევს და ის ფასეულობებთან არის ხო დაკავშირებული თქვენასაც. თუმცა აი ფასეულობები იგივე თუ ავიღოთ და უშვეთეს მუსულმანური სამყარო, რომელიც მათი წარმომადგენლები არიან ხო არაბული სამყარო, მათთვისაც არ არის ხელწამოსაკრავი ეს ფასეულობები, ანუ ამ საკითხში იქ სხვა ურთიერთ კავშირის პრობლემები აქვს, თორე ეს საკითხი ყველას ეხება მეძანხში, რათ მაქვს ნანახი გერმანიაშიც და საფრანგეთშიც დოკუმენტური კადრები, მაგალითად როგორ მორწმუნე ოჯახებს ართმევენ ბავშვებს, იმიტომ რომ ამ ოჯახის მამას და დედას არ სურთ, რომ ეს ბავშვი დაუშვათ გაიზარდოს აი ესეთი თავისუფლებით, რასაც ქვია სქესის შეცვლა მაგალითად ხო, ის რომ ოჯახი იკარგება. აი და ეს ტენდენცია აქაც კი ჩანს უკვე ხო, თუ გავიცნებთ რამდენი პატიმარი ყავს ელემენტარულად ამ ოჯახური ძალადობის, ყველაფერი ოჯახური ძალადობა, ანუ არეულია მონასტერი, არეულია ყველაფერი, ერთმანეთში აზელილია, იცით სად არის სიმართლე, სად არის სიცრუე, თუმცა სიცრუე არ იმალება, სიცრუე ჩანს ამ გადაგვარებაში. დანახვა უნდა, ვისაც უნდა დაინახოს და როდესაც გადაგაფარებენ რაღაცა ზემოდან ლიბრს თუ იმას თვალზე ხომ ვერ დაინახავ, თუმცა თუ სურვილი გაქვს შენ შეგიძლია რომ სიმართლე დაინახოს. ეს ყველაზე დიდი მტერი დღევანდელი ოფიციალური დასავლეთის არის აზროვნება. დიახ, ყველაზე დიდი მტერი და ეს აზროვნება მართლა საფრთხის წინაშე ოფიციალურ დასავლეთში, მე რატომღაც ესე ფიქრობ. აი ძალიან წდება გული ამას რომ ამბობ, მაგრამ აი ამ პოსტსაბჭოს თუ კი ვინმე აზროვნებს, დღეს აზროვნებენ პოსტსაბჭოს სივრცეში, იმიტომ რომ გამოყოლილი გვაქვს ეს აზროვნება. ესე იგი, რა გამოდის, ჩვენ აზროვნებას არ გვიშლიდნენ? თუ ისეთ განათლებას გვაძლევდნენ, რაც განაპირობებდა ამ აზროვნების უნარის ესე შექმნას. ძალიან რთული ამ დროს გახსოვთ ხო ეროვნული მოძრაობიდან ჩვენ გვეგონა, რომ სწორედ იქ იყო აზროვნება და იქ იყო თავისი. ასეც იყო ქალბატონო ნინო, ხო ეხლა როგორ თქვათ, რომ ევროპაში აზროვნება. არა, მაგრამ დღეს ხო, ხო, დღეს და სრული დეგრადაცია. მე ვამბობ, არა მოაზროვნე ერთო ადამი და დაუშვათ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებზე და ყველა ქვეყანას ყველა პირობებში ყველა დროს ყავდა 1 2 10 15 ასეთი მოაზროვნე გონი, ხომ? ამას არ ვამბობ, მე საზოგადოებაში აზროვნებას ვამბობ, იმიტომ რომ რასაც მე უყურებ დღეს და რასაც სტაჟს უკრავენ, ან პირიქით რასაც არიღებენ, ჩემთვის ეს გასაოცარი. ეს მოდის ზევიდან, როდესაც არის ძალაუფლება ხელში აღებული აი გლობალისტური კასტის მიერ და აი იმიტომ არის თქვენ რომ ამბობთ რომ ევროპაში აზროვნება და დასავლეთში, ეს არის იმის შედეგი, რა პოლიტიკასაც ახორციელებენ ზემოდან. მე ვერ ვიტყვი ახლა ყოველ შემთხვევაში, მე არ მიმიღი ამ იმაში მონაწილეობა კვლევებში, არ შემისწავლი ეს როს და ძალიან ძნელი ამას ვერავინ დაიბრალებს, რომ იცისო საიდან მოდის ეს, ქვევიდან მოდის თუ ზევით, ანუ მასებიდან მოდის თუ ზე. მე ვფიქრობ რომ ეს მოდის აი გლობალისტური დოქტრინის თავსმოხვევის და განხორციელების მაგლიდან და არადაბლიდან. თორემ აი ეს რო გითხრათ ახლა ჩვენ რო ვთქვათ, ხა ნუ მე კარგახანია უკვე აღარ ყოფილვარ ევროპაში, ძირითადად გერმანიაში მიწევდა, მაგრამ რომ გითხრათ რომ აი ჩვეულებრივ ჩვენაირ ადამიანებთან რო დაჯდები და ლაპარაკობ და ეს აბსოლუტურად ახლა იმათ თავიანთი წარმოდგენები და შეხედულები, მაგრამ ის რომ ეს ნორმალური ადამი ჩვენაირი ადამიანები არიან, ვერ ვიტყვი რომ ეს ასე არ არის. და შესაბამისად ახლა ჩვენ ჩემ თავზე ხო არ ვიტყვი მე რომ მოაზროვნე ვარ, მაგრამ იმ ფარგლებში რა ფარგლებში ვარ მოაზროვნე, ისეთი ხალხიც გავიცარდი. იცით რა შესაძლოა, მე რაღაცა ზეამაღლებულ აზროვნებაზე და აი ამ მოაზროვნე გონებზე კი არა, ელემენტარულ აზროვნებაზე ახლა ის რაც არ უნდა მოგეწონოს და მოგწონოს. ამას მოგახსენებთ მეც რომ ხალხი ასე არის განწყობილი, თუმცა რა თქმა უნდა პროცენტულად ახლა თუ ჩვენთან მაინც უფრო მეტი არის ის
თავის პარმეზების მიუხედავად. რა განაპირობებს ამ სულ მაინტერესებს? ჩვენ ასეთი ცოტა. ხომ? აი ძალიან საინტერესო კითხვა არის თქვენ, რასაც სვამთ ახლა განსაკუთრებით ეს ბოლო კითხვა, რამ განაპირობა? მე მიმაჩნია რომ ჯერ ერთი ესე იგი ხშირად ივიწყებენ რომ დიდი გავლენა აქვს ესე იგი რელიგიას სოციუმზე და იმ რელიგიურ წარმოდგენებს, იმ რელიგიურ ეთიკას, თქვა თუ მაქს ვებერს მიუმართავთ, რომელიც არის ამა თუ იმ საზოგადოებაში და დიდ კულტურულ სივრცეებში. ჩვენ ვართ მართლმადიდებელი სამყაროს წარმომადგენლები. შესაბამისად, ნუ აქ ისლამიც არის დიდი დოზით და ეს არ არის ხელოვნურად აქ ისლამი, ნუ თავის დროზე ხელოვნური იყო, მაგრამ მე საუკუნეების მანძილზე აქ გაჯერდა და ჩვენ ამ კონტექსში ვცხოვრობთ და ომის და მტრობის გარდა მშვიდობიანი თანაცხოვრების ძალიან დიდი გამოცდილებაც გვაქვს ისლამთან. ჩვენ ვართ აღმოსავლეთი. მე ვამბობ ხო რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ევრაზიული მიმართულების. ხო, რა არის ეს, როგორ არის ეს ცალკე საკითხია. მაგრამ დასავლეთში ხომ ეს არ არის? ის არის, როდესაც უკვე იქ მოხდა რეფორმაცია, დაიშალა ასე ვთქვათ ის ერთიანი სივრცე რელიგიური და გაიყო ევროპა თვითონ ასევე ორად გაიყო, ხო, კათოლიციზმა და პროტესტანტულ სამყაროთ და შემდეგ ის პროტესტანტული სამყაროც გაიყო ვთქვათ კალვინისტები უფრო და ამერიკაში ეს კალვინიზმის ტიპის პროტესტანტიზმი გავრცელდა ლუთერანული ევროპაში დარჩა უმეტესად. ამან გამოიწვია ერთის მხრივ სწრაფი ტექნოლოგიური პროგრესი ევროპაში, ტექნიკური, ტექნოლოგიური, სამეცნიერო პროფესიები გაჩნდა ევროპაში. გათავისუფლება რაღაც გარკვეული. კი ბატონო, რაღაცა კლიშეები მოიხსნა, თქვათ იქ სკოლასტიკა უკანა პლანზე გადავიდა და ამან მეორე კოლონიზაცია და მთელი მსოფლიო აითვისეს, დაიპყრეს, მოიხმარეს ეს სიმდიდრეები და დღემდე ამაზე დგას მათი სიძლიერე. რომ იმ კოლონიალიზმის გადმონაშთი და რაც ჯერაც დააგროვეს და სასტარტო შესაძლებლობები მიიღეს მათ უკეთესი და შემდგომ უკვე რასაც ნეოკოლონიალიზმის, ირიბი კოლონიალიზმის და მათ შორის საქართველოსე ვიცით ჩვენ ეს იმის საშუალებით ახორციელებენ. ჩვენ უფრო ასე ვთქვათ გაყინული ჰქონდა, თლად გაყინული არა, მაგრამ უფრო ნელი ტემპებით განვითარება. ამ კუთხით ტექნოლოგიური მე ვიძახი აღმოსავლეთის ქრისტიანულ სამყაროს. თუმცა ბევრამ არა, ბევრამეს ვიღებდით იქედან და ასეც არის და ნორმალურია, თუმცა ევროპამაც თავის დროზე აიღო ამოზა ბიზანტიისგან, არაბული სამყარო ჩინეთიდან, დენთი ბოლოს და ბოლოს ჩინეთშია გამოგონებული, ხო? რომელმაც უდიდესი გავლენა მოახდინა იმავე კოლონიზაციის პროცესში. და ამ ერთგვარ ჩამორჩენ, ზოგი ჩამორჩენას ეძახის. ამ ჩამორჩენამ სხვა მხრივ დადებითი გავლენა იქონია აი იმ ფასეულობების შენარჩუნებასთან დაკავშირებით, რაზეც თქვენ ბრძანებთ. ეს ეხლა ძალიან მოკლედ და ესე უყვები, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას ეხლა ვერ განვიხილავ მე მსოფლიოს ისტორიას, მაგრამ თუმცა მე არ მინდა ეხლა გაიგოს მაყურებელმა მადამ სმენელმა ისე, რომ დაუშვათ რაღაცა კლიშეები თქვენს თქვით, რომ აი რაღაცა თავისუფლება წართმეულები ვიყავთ, ყველაზე დიდი თავისუფლება სწორედ უფალშია და მართლმადიდებლობაში. ის არაფერს არ გიგრძავავს, რაც არის. ეს არის მართლმადიდებლური მიდგომა, რასაც ბრძანებ. უფლის მიერი მიდგომა და თუმცა აუცილებელი არ არის, რომ ის ადამიანები, ვინც ჩვენ სოციუმშია, ყველა იყოს ჩავთვალოთ, რომ ეკლესიური. ეს სხვა რაღაცაა. ეს ადამიანის იმისგან გამოუკიდებლად, მაგრამ ის არაეკლესიური ადამიანიც დიდწილად იზიარებს იმ ფასეულობებს, რომელიც მოდის აი ამ რელიგიური წარმოდგენებიდან. და ახლა რა შეიძლება? ცუდი, ცუდია და ცუდია, კარგი, კარგი და კარგი. ეხლა კი, მაგრამ რა შეეხება ახლა საბჭოთა პერიოდს? ხო, აი მე რა მაინტერესებს, რა ვერ გვაძლევ და თუმცა მეცნიერება კულტურა, დიახ. აი ერთი მაგაზე მინდა ვთქვა ზუსტად, რომ აი ეს ასე ვთქვა დავასრულო ეს აზრი. მოგეხსენებათ ხო აი თქვენს წეღან მიანიშნეთ რომ აი ჩვენ რო გვეუბნებოდნენ რომ აზროვნება იქ არის ჩვენთან არ არის. Ну ჩვენ ვართ ახლა საბჭოთა პერიოდის ადამიანები, ხო, იქ დაბადებულები, თუნდაც დღეს ძალიან ახალგაზრდები, მაინც საბჭოთა კავშირის დროს დაბადებულები არიან. Ну ძალიან არა, უკვე შევარამ. ახალგაზრდა მაინც თავობა შედარებით დაბადებულები ყოველ შემთხვევაში არა გაზრდილები, მაგრამ მაინც დაბადებულები. Да იმ საბჭოთა კავშირში
იყო მოგეხსენებათ, უკვე იქ სხვა მიდგომა იყო, რელიგიას არ ცნობდა სახელმწიფო, ერთი პერიოდი ებრძოდა კიდეც, ეს ხრუშოვის დროს განსაკუთრებით ეს რაღაც მცდელობები იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ამან ის კი არ გამოიწვია რელიგიის რაღაცა გაქრობა, მან გამოიწვია კონსერვაცია. Იმ რელიგიის, რელიგიური ფასეულობების კონსერვაცია და შემონახვა. კონსერვაცია რა არის? ეს გაფუჭებას ხო არ ნიშნავს, პირიქით, შენახვას ნიშნავს. Და როდესაც შემდეგ ეს საბჭოთა წყობა დაიშალა, ნუ კომუნიზმი უფროსორად და იდეოლოგია კომუნიზმის აღარ იყო დომინანტი. ეს იდეოლოგია, რომელიც თურმე გვიშლიდა ხელს აი ამ კარგ ცხოვრებაში, ხო? ჩვენ გვაკლდა მხოლოდ იდეოლოგია. აი იმ ნაწილში ვთქვათ, მე ახლა იმ ნაწილში გულისხმობ, რაც შეიძლება დადებითად ჩაითვალოს, რომ ვთქვათ რელიგიის თავისუფლება აღდგა. გაირკვა, რომ ეს გაცოცხლდა მაშინ. ეს და მოგეხსენებ, კი ამან მიიღო ძალიან ისეთი ზერელი ხასიათიც, რიტუალური ხასიათიც. ეს პროცესი იყო და რა თქმა უნდა, მაგრამ პროცესი. გაირკვა, რომ ეს თურმე არ ყოფილა რაღაცა მომსპარი რელიგია პირიქით და ნუ მოგეხსენებათ, რაც უამრავი ტაძარი აშენდა, წავიდა ხალხი ბევრი, შეიძლება ზედმეტად ბევრი სასულიერო წოდებაში და დასავლეთში თურმე ის ჩვენო საბჭოთა კავშირიდან შევნატროდით, რომ აინახეთ იქ რელიგიის თავისუფლება. ეს თავისუფლება იყო ინდიფერენტული თავის, ეს ინდიფერენტიზმი. ის კი არა, რომ აი უკვე როგორც ძველ რომში და რამაც რომი დაღუპა ინდიფერენტიზმა, რომ ყველანაირ რელიგიას ჰქონდა იქ თანაბარი, ერთადერთი ვერიგუეს რა, ქრისტიანობა ძველ რომში. და დღევანდელი მსოფლიოც ეს გლობალისტური დოქტრინა ძალიან გავს აი ამ მიდგომას, რომ ვერ გუობენ ვის ქრისტიანობას. იქ ახლა ითქვე რო თქვით ისლამიო, ყველანაირ გასახანს აძლევენ. აი მეჩეთი გინდა, კი ბატონო ის გინდა, ეს ახლა სხვა რელიგიებსაც, მარტო ახლა ისლამზე რამეს ცუც კი არ ვამბობ ამით, მაგრამ ეს არის გლობალისტების მიდგომა. ისინი ებრძვიან პირველ რიგში ქრისტიანობას. ხო, თათ ესე. ხო და არა, არა, რატომ მითხარით მაშინ თუ დამისაბუთ? მე რა ისე თქვა მინდა, იცით რომ აი ნახეთ, რა თქმა უნდა, აკრძალული იყო და ეკლესიებში, ნუ ჩვენი ბავშვობის პერიოდს ვიხსენებ, მაგრამ ის პატივისცემა, ოჯახი, აი ღირებულებები, გესმით, ეკლესიის გარეშეც ძალიან ფასეული იყო ჩვენთვის. და ჩვენ იმიტომ ვართ ჩაბღაუჭებული, ხა ჩვენთვის რატომ არის მიუღებელი ნომერ პირველი მშობელი და ნომერ პირველი მისა ნომერ მეორე მშობელი, ხო? ოჯახი, ოჯახში არავის არ ეკითხება ბავშვი როგორ, აი ესეთი და ოჯახს თუ დაანგრევ, მე ძალიან ადვილია იმ სახელმწიფოს რაც გინდა უქენი, ხო? ეს თუ აღარ იქნება რაღაცა ხელმოსაჭიდი და მაშინ ზრდილობა დაუშვათ, ხო? მე მახსოვს როგორ გავბედავდი დაუშვათ ისა დედასთან ერთად თუ საზოგადოებრივ ტრანსპორტში ვიყავდი და მოხუცი ან ხანშესული ამოვიდო და თუ მე ვერ მივხვდებოდი ან ვერ დავინახავდი, დედა პირველ მეუბნებოდა ადექი დაუთმე ადგილი. დღეს არ ჩვენ გვახსოვს, ხო, ფულიმა გადახდელი და ვინმე ადგილს რომ მითმობს, ცრემლები მომდის სიხარულისგან. ანუ რაღაც ფასეულობები მიუხედავად იმისა, რომ აკრძალული იყო, აი მეამეებზე ამაზე ვამბობ. ეს პირიქით ინერგებოდა, არა თუ ის რომ აი მარტო ოჯახიდან, პირიქით ეს კომუნისტური ჩვენს პირიქით წახალისებას აძლევს, ეს ჩვენ რატო ეგ ვიცოდით, ეს იყო საზოგადოებაში ნორმა. რომ უფროსი რო შემოდის ფეხზე უნდა ადგე. ხო, ეს ზრდილობის საკითხები, ოჯახის საკითხები, რაღაც კი, კი. და ესეთი მე ახლა გამახსენდა, გადა ბავშვობაში ძალიან მიყვარდა ეს გადაცემა, დედა ჩემი მაყურებინებდა, რაღაცა რა ერქვა, აღარ მახსოვს უბრალოდ, ზრდილობაზე იყო, გუჩა ქალბატონი, გუჩა კვარაცხელიას მიყავდა. და ყველა გადაცემაში რაღაც ეპიზოდი იყო, მსახიობები მონაწილეობდნენ. პერფორმანსი როგორც დღეს ამბობთ. დადგმული იყო სცენა, რომ აი თქვათ, რატო არ შეიძლება, რომ მიწვეული ხარ ძალიან ადრე მიხვიდე ოჯახში, ან ძალიან გვია. და ეს დადგმული იყო, რომ გაეგო ბავშვსაც, გაეგო, რომ რატომ არ შე ძალიან საინტერესო და ამაზე მე ვამბობ, რომ აქ ეკლესიურობაზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ აი ეს მაინც ჩადებული იყო, ჩადებული კოდიფიცირებული იყო იმ კომუნისტებში, რომლებიც აბსოლუტურად და შეიძლება ებრძოდნენ ეკლესიას, მაგრამ მათში ეს იყო კოდიფიცირებული, იმიტომ რომ ეს არ იყო ლიბერალური დოქტრინა. გამიგეთ, დამარცხების მერე უკვე სტალინმა ეს როას გააკეთა. მივაგენით ერთობლივად გასაღებს.
Ara ძალიან საინტერესოა ვნახოთ როგორ ფიქრობთ ახლა მარი ლეპენი წარმოიდგინეთ ასეთ წარმატებას ახდენს, ესე იგი როგორ უნდა დაიმსახურო, როცა ხარ საფრანგეთის პრეზიდენტიდან, რაზე მეცნებოდა, იცი რომ თვით გვიქნებდა რომ როგორ თქვენს საზოგადოებას არ აქცევთ ყურადღებას ჩვენ ხელისუფლებას რომ თვით წუკნევდა და ამ დროს ესეთი ლაფში ამოისვარა, იძულებული გახდა ბადამდელი არჩევნები დაენიშნა. როგორ ფიქრობთ მარი ლეპენ დარჩება ევროკავშირში? აი ევროკავშირი რომელიც პრინციპში დიდი ცვლილება, ჩემთვის ცვლილება რა არის, იცი? გერმანიაში ეს სერიოზული ცვლილება და საფრანგეთში ეს სერიოზული ცვლილება. როგორ ფიქრობთ, რამდენად ისეთი იქნება შეკრული კიდევ ევროკავშირი? ეს ახლა ძალიან ძნელი სათქმელია. გარკვეული ტენდენცია არის, რომელიც მოქცა ჩვენ ამ ევროპარლამენტის არჩევნებმა, მაგრამ ეს ავტომატიზმამდე არ არის მისული, რომ შიდა ეროვნული არჩევნებიც ანალოგიური შედეგებით დამთავრდება და ვთქვათ მარინ ლეპენი, რომელმაც არაერთხელ სცადა პრეზიდენტობა, ყოველთვის მოხდა მის წინააღმდეგ, ისევე როგორც მამამისის წინააღმდეგ, რომელიც უფრო ქარიზმატული, მაგრამ ის უფრო რადიკალი იყო. მერე ლეპენმა შეალამაზა, რაღაც საკითხებში უკან დაიხია და ეხლა ძნელია იმაზე ლაპარაკი, რომ აი ჩვენ რო საუბრობდით, ის ნორმალური ადამიანები ევროპაში ელექტორალურად როგორ იქნება ეს ამ ხალხის, იმიტომ რომ იმ ნორმალური ადამიანებიდან ბევრს მაინც აქვს კომპლექსი. აი გერმანიაში მაგალითად, მე ხლა უფრო გერმანიას ვიცნობ, გეტყვით რომ თუ ზედმეტად რაღაცა პატრიოტულ რაღაცას იტყვი, ის უკვე შიში აქვს იმას, რომ არ დაზდონ იარლიყი, არ მიაკერონ ფაშისტის, ნაცისტის, ультрамемарჯვენის ერთი სიტყვით. Ну, ай, როგორ ჩვენთან არის, რომ ხალხი, კატეგორია ხალხი, ай, სტუდიაში მოდის, თქვათ, ლაპარაკობს რუსეთისა და ეშინია, რომ რამე სიმართლე თქვას, რომ არ აირტყას რუსეთუმეს იარლიყი. ახლა უკვე პირდაპირ რუსის იარლიყი გამიგე. თუმცა იქ ის არის იქაცის დროს, რატომ ხმის მიცემა მაინც ეს ძალიან ისეთი ინტიმური რამ არის? ხო, მაგრამ ай ეს მოქმედებს ფსიქოლოგიურად. და კი ბევრი აძლევს ხმას ისე სხვანაირად, როგორ იმიტომაც მოხდა, თორე ის რო გამოვა იმ საარჩევნო კაბინიდან, კი არ იტყვის რომ მე AFD-ს ვიმეც და ამის ეშინიათ ამ გლობალისტებს, რომ ეს გახდება უფრო მასობრივი. თუმცა მე ეჭვმებარება, რომ მაგალითად საფრანგეთი ახლა რაც მე ვაკვირდები საფრანგეთის მოვლენებს, იქ კრიტიკულ ზღვარზე არასოდეს მიდის. კი, ერთხელ იყო რომ მეორე ტურში გავიდა ლეპენი, მაგრამ მოხდა მობილიზება მთელი, აი ამ, ну, რა დავარქვა, ну, კონტრსაზოგადოების მოწინააღმდეგე ფლანგის მობილიზება და უბრალო უმრავლესობაში უკვე ვარდება, ის ვეღარ იმარჯვებს, თქვათ. მაგ და საფრანგეთი არ დაგვავიწყდეს, მნიშვნელოვანი რომ ის არის საპრეზიდენტო რესპუბლიკა. და ამიტომ პრეზიდენტს ენიჭება დიდი მნიშვნელობა. ხო, გერმანია საპარლამენტო რესპუბლიკა არის და იქ თქვათ არ არის ეს უბრალო უმრავლესობით, იქ კოალიციები დგება. ეხლა ნახეთ, იმ AFD-მ რომც გამოიმარჯოს, თქვათ, პროცენტულად ყველაზე მეტი მიიღოს. საუკეთესო შემთხვევაში ის მიიღებს 30%. ესეც ჯერ ძალიან შორს არის. მაგრამ იმ 30, ეხლა 30% ხო ნაკლებია ვიდრე ნახევარი, არა? აი ეს დანარჩენები გაერთიანდება ყველა ამის წინააღმდეგ. ანუ 70% წავა 30-ის წინააღმდეგ. აი ეს ეფექტია. თორემ ის რომ ევროპაში ზოგადად ტენდენცია არის ესეთი, რაც თქვენ ბრძანეთ, ეს ფაქტია. ხო, არა, ძალიან საინტერესო, ანუ ამის იმედი აქვს მაკრონს, თუმცა ექვსში ძალიან გვემუქრებოდა, იმუქრებოდა საერთოდ ომის დაწყებაზე იყო საუბარი და რაღაც გეგმებზე და ეხლა ასე რადიკალურად თვითონაც სახტად იყო დარჩენილი, ვერ გეტყვით რომ ის ელოდა ამას, ხო? მოულოდნელობა იყო მისთვისაც. ერთგვარად მოულოდნელობა იყო, თუმცა ეს არ იყო დიდი მოულოდნელობა ის რაც მოხდა. მაგრამ ეთყობა ესეც ახლა რომ მან მეორე დღესვე გამოაცხადა ამ ეროვნული ყრილობის დათხოვნა და ახალი არჩევნები, ეს არ შეიძლება რომ პრეზიდენტს მიიღო ერთ დღეში, ესე უსვათ მოეფიქრებინა, ეს ჩანაფი, ეს ოფცია როგორც
I can't believe the trout final and the super. The machine done got it the Baho Shenara the Miki. Two bitter of a shale of Armustes, got to the Ukiari, Metunki, got to brave us at two bitter of a shale. Uki Bato, no, won't the Medese wit with quarter of it so that I'm sure the Blatru is got to brave over what's a city abstract here. Hobato, the Huela Sisazagle, Ratsky, Chaden Iliam, Soplio Mashtabit, gets the Bacatsovriu with Sahi. He didn't know that the book at some point. He's a paradox. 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 He's a ასეთ მოაზროვნეებს, ვინც ამბობს, რომ დედამიწის რესურსები არ არის საკმარისი და კაცობრიობა ძალიან გაიზარდა თავის რაოდენობაში. Და არის მოწინააღმდეგე უმეტესობა, რომ ამბობს, რომ არა ეს არ არის რესურსების პრობლემა, იმიტომ რომ რესურსები საკმარისია, კიდევ იქნება რესურსები. Და მიდგომაში და განაწილებაში არის ამ რესურსების პრობლემა. Ეს არის ყველაფერი, ხო, აი რო ვიზახით, ხელოვნურია ეს დანამატებია, ის რაღაც ამოვიდა გენ მოდიფიცირებული. Ახლა საუბარია კი არა და უკვე ხო აი ევროკომისია მიიღო თავის რა ქვია იმას ინსტრუქციებში, დირექტივებში, რომ წერების, ჭიების ხორცი და არა აი რატომ ეს კარგი ცხოვრებით ხომ არ არის გამოწეული? Იმიტომ რომ ინდუსტრიალიზებულია ეს კვება მთლიანად. Მოსახლეობის დღეს დედამიწის მოსახლეობის გამოკვება არის შეუძლებელი. Თუკი არ იქნა ხელოვნური დამუშავება მიწისა, არ იქნა ეს დიდი რაოდენობით პესტიციდები, არ იქნა ეს ყველაფერი ხელოვნურ დონეზე მიყვანილი, ეს არის შეუძლებელი. Დღეს ნატურალური კვება 8 მილიარდმა ადამიანმა, ეს არის ზღაპარი და სისულელე. Ხო და ეს ამაშია საქმე, რომ 8 მილიარდი ყველამ თავისით, ხო, აი რაღაცა ამიტომ აქ არის ესეთი ინტერნაციონალი ელიტა, რომელიც იმით კი არ არის ეროვნული ნიშნით ფორმირებული. Რო აი ვთქვათ ამერიკელები არის ელიტა და იქ ის 300 მილიონი კაცი კარგად ცხოვრო, არა. Ის 300 მილიონიდანაც უმეტესობა არის განწირული, ასე ვთქვათ, ამ საქმისთვის. Და როგორც არის ვთქვათ მისი ანტიბოდი ვთქვათ პროლეტარებო ყველა ქვეყნისა შეერთდით, ესენი შეერთებულები არიან ოღონდ გლობალისტებო ყველა ქვეყნისა შეერთდით. Მათთვის არის ყველაფერი საუკეთესო, კვებაც, წყალიც, ჰაერიც და მედიცინა სხვათაშორის, კარგი მედიცინა, რომელიც ძალიან ძვირია. Და ყველაფერს ყველა სიკეთეები და ის რაც ხდება დანარჩენი სოფლიოს დანარჩენი მოსახლეობისთვის 90%-ზე მეტისათვის ის არის აი რაც არის ნარჩენები. Ხო და ალბათ ხა ეს არ შეიძლება რომ ეს მოგწონდეს შევეგუოთ მივიღოთ და რაღაც არის საჭირო. Არა ეს სერიოზული გამოწვევებია და ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევებია.
და ამის ყველაფრის ფონზე მაშინ საერთოდ აზრი ეკარგება ცუდი სიტყვა. მაშინ წარმოგიდგენიათ ჩვენ რომ მდგომარეობაში ვართ. ხო, მით უმეტეს, როდესაც სახელმწიფოც ძალიან სუსტია შენი სახელმწიფო და აქ უკვე საერთოდ ძალიან ძნელია იმაზე ლაპარაკი, რომ რაიმე შანსი გაქვს. თუმცა ვინაიდან ცოცხლობთ ვართ, ესე იგი გვაქვს მოქმედების ვალდებულებაც და გარკვეული მაინც საშუალებაც. Da ase unda galvavzot ekhla gudze kheli davikrifot vetki mas. Ara, rat khonda, me ara var pesimisti, me realisti var, optimisti var, rogon realisti optimisti var. Auchilebzat kho da ai am talsatseri da am gadasakhedidan, ra aris chveni khvalindeli da zegindeli dghe. Ra perspektiva gvaqs chven sheknuvitarebashi, imtom qolaperi problematuria. Isigi aris ragatsa kasta რომლისთვისაც ყველაფერია და ჩვენ ვინ ვართ? ახალ ადამიანებსაც ვერ აქმნიან, ხო, ჩვენგან ეს ევგენი კაცაღან ბატონ გრიშასთან ერთად საუბრობდით. ხო, აი რა ვართ? არა და ცოტანი ვართ, მე რა მეკვირს, იცით რომ გაცილებით ცოტანი ვართ ვიდრე სხვა ქვეყნებში, არა? ერთი სამი ჩინური სოფელი რო შემოიყვანა, დამთავრებულია და რა თქვია, ბომბა და ის რა ქვია. და ეს არის ორგანიზების პრობლემა. პირველი რა პრობლემაც გვაქვს? ეს არის თვითორგანიზების პრობლემა. თუ კი ვთქვათ სხვა უფრო განვითარებული ქვეყნები, მათი საზოგადოებები, როგორც სახელმწიფო დონეზე, ისე საზოგადოების დონეზე ახერხებენ თვითორგანიზებას საკუთარი ინტერესების დასაცავად, ჩვენ ამას ვერ ვახერხებთ. კიდე აი ეს ერთი გამახსენა თქვენმა იმან, მე უფრო თქვენ ესე გლობალურ კითხვებს ვსვამთ, მე უფრო დეტალებს. არა, ხო, დიახ, ხო, იმიტომ რომ მე რომ მაღაზე პასუხები დავიწყოთ, დავიბინები მე. ეს რიტორიკული კითხვები, უფრო მოცემული, იცით რა, გლობალისტური მოცემულობაა, რა. ხო, და აი მე ვიტყვი დეტალებს, ჩვენი რაც პრობლემა ჩემი გადასახედიდან, რომ რაც არის ჩვენში პრობლემა და მე ამას წინა დავწერე, რომ ჩვენი ეროვნული ცნობიერების გარკვეული დეფექტი. ეხლა იქ სხვა რამეზე იყო ლაპარაკი, აქ ეხლა რაც გამახსენდა იმას ვიტყვი. აი ჩვენ გვინერგავენ და დიცილად სიმართლეა, ყველა გამოსველი და ამას ქართველები ამბობენ ესე სიამაყით, რომ აი იცით, ქართველი ადამიანი არ გამოდის ქუჩაში იმ ხო, სოციალური რო უჭირს, ამაზე აუხ მას არ ამოიღებს და თუ ვიღაცას მაპატიეთ იქ რაღაცა გაუკეთეს ცოცხი. აი ამას არა ესეთი იმათ იქცა. ეს მართალია და სწორიც არის, რომ ამაზე აღშფოთდე და გამოხვიდე, რომ ეს არის არაადამიანური. მაგრამ მე ჭამარაღად გინდა თუ ცოცხ გაგიკეთებ. აი აი ამაში შენ იმ ადამიანს რო სოლიდარობას უცხადებ, შენ როგორ დაეხმარები? შენ თუ შენი შვილი სახში მშიერი ყავს, შენ თუ შენი უფლების დაცვას ვერ ახერხებ, ელემენტარული უფლების დაცვას, რომ შენ რაღაცა სამედიცინო დახმარება გქონდეს, რაღაცა ელემენტარული. მე მაგრამ ნახე დავეხმარე. სიტყვაში ფულს ვერ იხდი. მაპატე გაწყვეტინე, მაგრამ ნახე აი დავეხმარე. შეიძლება ის საშინელი კადრებია, საშინელი. მოუნელებელი, მაგრამ ნახეთ, მაინც დავეხმარეთ, ხო, და ეს დამთავრდა ეს რეჟიმი და ხა. არა, რეჟიმი არა, ეს იქცა იმათ, რა ქვია, აი იმის ღირსების დამცირების სიმბოლო. ხო, მე არ რეჟიმი ხა იმ რეჟიმზე არ ვიცი. არა, სწორია, მაგრამ აი დავეხმარეთ, რითი იცით, რომ ეს სიმბოლიკა იყო იმ რეჟიმი და ეს დამთავრდა. ეხა ხდება მსოფლიოში ყველგან ხდება რაღაც რაღაცები შეიძლება, მაგრამ სისტემური ხასიათი ხო აღარ არის აქ, ანუ დავეხმარე. ეხა იმაზეც ვიბრძოლოთ. ხო, კი ბატონო, მაგას ვამბობ. ბავშვებში ვრები არ ყავდეს. ხო, ამაზეა და არაფერი სირცხვილი არ არის, თუ კი გამოხვალ ადამიანი შენი სოციალური პრობლემებით. ეხლა იცი თქვენ როგორ გონიათ აი ეს მუშები ევროპელი ან რუსი ან ვინც გინდა რომ გამოდიან, ნუ უფრო ეს ევროპული მოვლენა, შახტიორ მეშახტეები, იქ ჯამები და ყოვზებით რო არაკუნებიდნენ და ქვაბებით, ხო? ვიცით რა არის, ეს არ არის ღირსების შელახო, ეს არის ღირსების შელახვა, შე რო იმას მოითმენ და იფშიერი ხარ და ვერ ამბობ რომ შეაო. აი ეს უფრო არის ღირსების შემლახავი, იმიტომ რომ შენ როდესაც იცი რომ მუშაობა გინდა, ოღონ პარაზიტი არ უნდა იყო.
არის ხალხი კატეგორია ჩვენთან საკმაოდ რავლად, რომ რატომღაც მიაჩნიათ, რომ უნდა იყვნენ რაღაც თანამდებობებზე, იცი და აი სამსახური მინდა. აი სამსახური რა არის, მაპატიეთ რა. Თან ახალგაზრდები, რომლებიც საბჭოთა კავშირში არ უცხოვრიათ, მაგრამ თითქოს იმ ცისფერი მთებიდან არიან გამოსული, იმ ფილმიდან რაღაც პერსონაჟები. Რას ქვია შვილო სამსახური გინდა? Შე რა არ უშოხო? სამსახურიც არის ახლა თუ ვოლტის ყველა სამსახური და ყველა სამუშაო პატივსაცემია, მაგრამ ახალგაზრდა რომელიც ისწავლეს და არამხოლოდ ახალგაზრდა რაღაცა, იმას უნდა შესაბამისი, რა თქმა უნდა, და არამხოლოდ ანუ ჩვენ ღირსებაზეც უნდა გამოვიდეთ. ყველაფერი ერთად რომ გავაერთიანოთ, ღირსებაც, ჭამაც, გავაერთიანოთ მედიცინაც და ამ ვოლტებს და იმას რაც შეეხება, ეხლა ყველა გამახსენეთ მაგასაც უნდა თქვა. ბიჭო, რო უკვეთავთ ძვირფასო ადამიანებო და მთელი თბილისი ამის ზუზუნი და იმით არის და სუ ავარიები და ეს ბავშვები ხოცე ახალგაზრდებიც და იცით რა არის ამ ბავშვებს თუ არაბა ზოგი დიდი წარი კაცო ჭაღარა ხო ახალგაზრდები არიან ხო და მოთხოვეთ რა რომ ხელი დაიბანეთ რა აი საჭმელი მოაქვთ თქვენთან და ამ დროს საშინელი შავი ხელები და ხო მაგრამ ის ის შეფუთული ეს შეფუთული რო არის მე არ ვარ გამომშეკვეთი ერთი ის ჩემი ნაცნობის იქ ესტონეთში მოხდა ამ იმითი ვოლტით და იქ იმათ თურმე სწხოვენ რომ გახეხო ეს შენი ისა რა ქვია ამას აი ხუთი რა რაში დევს და თუნდა ის ბზინავდეს ისე უნდა იყოს და აქ ერთხელ იქ ჩავიარე მაკდონალდთან იმ მარჯანიშვილის და იქ ამათი ის არის რა ბირჟასავით იქ ელოდებიან და აი პირდაპირ ზემოდან შედან ამ იმას ნუ ეს არის უკულტუროობაც, არაჰიგიენურობაც, ყველაფერი არც იმას ადარდებს ეს დამსაქმებელს. Ну, იმას არ ადარდებს და ყველაზე საინტერესო რა, მომხმარებელსა ვინც ის უნდა მიიღოს ის საკვები. А ეს არის კიდე. А, ესე იგი, ჩვენ ეხლა გავალთ რეკლამაზე. შემდეგ იქნება საინფორმაციო გამოშვება და უკვე საქართველოსი კონკრეტულად რა ვითარება გვაქვს და როგორ ბატონ გულბად თქვენ და გოჩა ბახიასთან უკაცრავად გოჩა ჯოჯუასთან აი ჩემო სოხუმელმა მეგობარმა ეტყობა მახსენა გოჩა ჯოჯუასთან ერთად გამნაგდოთ საუბარი ჩვენს დღევანდელ აი ამ სერიოზულ პრობლემებზე დროებით მალე დავრუნდებით ეთერში